ანალიტიკას მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჯოლაშვილი ვარ. ხორბლის სუბსიდირების მოდელი კიდევ სამი თვით გაგრძელდება. ამის შესახებ სულ რამდენიმე წუთის წინასაუბრა ანალიტიკას ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს გელა ხანიშვილს და ახალი დეტალებით სწორედ ელენე შემომიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ელენე, გამარჯობა. Თუ არის ელენე უკვე ცნობილი დეტალები, ვთქვათ, რამდენი დაუჯდებათ გადასახადების გადამხდელებს ამ სუბსიდიის გაგრძელება და სამ თვეზეა საუბარი, თუ ეს ვადა კიდევ შეიძლება შეიცვალოს, რა ვიცით ამ ეტაპზე. Ელენე, სულ რამდენიმე წუთის წინ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ გელა ხანიშვილმა ექსკლუზიურად მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ ბიზნეს ასოციაციების მოთხოვნას დათანხმდა მთავრობა და სუბსიდირების მექანიზმი, რომელიც ჯერ კიდევ გასული წლის დეკემბრიდან ამოქმედა, 4 თვის განმავლობაში კიდევ 3 თვით გაგრძელდება. როგორც ცნობილია, თავდაპირველად ამ პროგრამის ბიუჯეტი შედგენდა 10 მილიონ ლარს და ასევე სუბსიდიის მოცულობა იყო განსაზღვრული 1 ტომარა პირველი ხარისხის ფქულზე 10 ლარის მოცულობით, თუმცა ბოლო 4 თვის განმავლობაში იმდენად შეიცვალა საფასო პოლიტიკა საერთაშორისო ბაზარზე, გაძვირდა ხორბალი, შესაბამისად ფასები გაიზარდა ფქულზე, რომ მთავრობას მოუწია სუბსიდიის მოცულობის 15 ლარამდე გაზრდა. ამჯერად მომდევნო 3 თვის განმავლობაში, რაზეც არის საუბარი ამჯერად სუბსიდირების პროგრამის გაგრძელებასთან დაკავშირებით, მთავრობას მოუწევს 1 ტომარა ფქვილი 20 ლარით დაასუბსიდიროს, როგორც ასოციაციებმა მათ მოთხოვნაში განმარტეს. ამის მთავარი მიზეზი არის ის, რომ პურის ქარხნებს გაუძვირდათ ხარჯები, რაც დაკავშირებულია როგორც ელექტროენერგიასთან, ასევე წყლის ტარიფთან, ასევე ისინი ამბობენ, რომ გაძვირდა შესაფუთი მასალები და უკვე ახალი, რაც დაემატა ამ ხარჯებს, ეს არის ის, რომ 2021 წლის 1 იანვრიდან უკვე დამატებითი ღირებულების გადასახადით დაიბეგრა თავად სუბსიდიის თანხა. ამჯერად უკვე უცვლელი ფასი რომ შენარჩუნდეს ეგრეთ წოდებულ სოციალურ პურზე და არ მოხდეს მომდევნო 3 თვის განმავლობაში პურის გაძვირება, მთავრობას მოუწევს 1 ტომარა ფქვილი 20 ლარი დაასუბსიდიროს და ფიქსირებულ ფასად მიაწოდონ წისქვილ კომბინატებმა პურის ქარხნებს 1 ტომარა ფქვილი. რაც შეეხება პროგრამის ბიუჯეტს, როგორც გელა ხანიშვილმა სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ ჩვენ განგვიმარტა, სავარაუდოდ დამატებით მთავრობას ბიუჯეტიდან მოუწევს დაახლოებით 6-7 მილიონი ლარის მობილიზება მომდევნო 3 თვის განმავლობაში, თუმცა ამ თანხიდან დაახლოებით 2 მილიონ ლარამდე არის გასული პროგრამის გასუბთავების განმავლობაში პროგრამის 10 მილიონიანი ბიუჯეტიდან დაზოგილი თანხა. სანამ ესეთი მაღალი საფასო სეგმენტია და ძალიან ძვირად არის შეძენილი ხორბლები, ჩვენ მთავრობა მიზანს შეწონილად მიიჩნია დათანხმებოდა სხვადასხვა ასოციაციების მიერ წარმოდგენილ პოზიციებს და გაითვალისწინეს და შესაბამისად დოკუმენტშიც აისახა. წინა თვეების მანძილზე გათვალისწინებული გიწაი დასტურებს იყო 10 მილიონი, თუმცა არ მოხდა რა მისი ბოლომდე აფისება. გარკვეულწილად მოხმარება იანვარში, თებერვალში უფრო მცირე იყო, ვიდრე ასე ვთქვათ საშუალოდ თეზე ვანგარიშობდით ჩვენ. დღეის მდგომარეობით ვარაუდობთ ჩვენ, რომ შეიძლება სახელმწიფოს დაჭირდეს დამატებით 4-5 მილიონი ლარის რესურსის გამოყოფა იმ ეკონომიის გათვალისწინებით, რომელიც უკვე გამოყოფილი სახლებიდან გვაქვს. როგორც უკვე მოისმინეთ, სუბსიდირების პროგრამა გაგრძელდება დღევანდელი მოცემულობით მომავალი 3 თვის განმავლობაში, რადგან სოფლის მეურნეობის სამინისტროში ფიქრობენ, რომ ახალი მოსავალი შესაბამისად დაასტაბილურებს საერთაშორისო ბაზარზე ხორბალზე ფასს და აღარ მოუწევს საქართველოს მთავრობას დამატებითი ფინანსური რესურსის გამოყოფა იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული სოციალური პური არ გაძვირდეს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სხვა სოციალურ ფენის წარმომადგენლებს პროდუქტი არ გაუძვირდებათ, რადგან როგორც მეხორბლეები ანონსებენ, უახლოეს პერიოდში მოსალოდნელია, რომ ფქვილზე ფასი და კიდევ გაიზარდოს და მან მიაღწიოს 74 ლარს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი მოცემულობით ბაზარზე 1 ტომარა ფქვილის ღირებულება 77-78 ლარია. მადლობა ელენე გოგბერაშვილს. სწორედ მისი სიუჟეტით მოვიკითხეთ ეს თემა წინა კვირას და გუშინ პურის წარმოებლებთან, ხორბლისა და ფქვილის იმპორტიორებთან გამართული შეხვედრის შემდეგ მინისტრისგან გავიგეთ, რომ მთავრობა წარუდგენდა ხორბლის სუბსიდირების მოქმედი მოდელის კიდევ 3 თვით გახანგრძლივების საკითხს. დღეს, როგორც მოვისმინეთ, ეს საკითხი უკვე გადაჭრილია მალხაზ დოლიძესთან, პურის მცხობელთა ასოციაციის თავმჯდომარესთან. გავაგრძელებ ახლა საუბარს პირდაპირ
ეთერში. მოგესალმებით, ბატონო მალხაზ, მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობათ. მთავარი კითხვა, რომელიც დღეს ჩნდება, ამ გადაწყვეტილებით პურის გაძვირების თემა მოიხსნა დღის წესრიგიდან, თუ სამი თვის შემდეგ ისევ უნდა ველოდოთ მოთხოვნებს იმასთან დაკავშირებით, რომ სუბსიდია კიდევ უნდა გაგრძელდეს? Ну, ახლა სამი თვის შემდეგ რა იქნება, მე ზუსტად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან დინამიურად იცვლება ყველაფერი. თუმცა ამ მომენტისთვის სუბსიდირება გრძელდება, ეს იმას ნიშნავს, რომ შენარჩუნდეს აი ამ პურის ფასი, რომელსაც თქვენ ახსენებდით თქვენ გადაცემაში. ეს არის ასე ვთქვათ, ის ხელმისაწვდომი ფასი, რომელიც უნდა მიიღოს ადამიანებმა. ეს არის გავრცელებული, აი ქვის პურს რომ ეძახეთ, საქართველოს პური, ამაზეა საუბარი ძირითადად. ხო, აი რას ცვლის ქვის პურის არ გაძვირება ბაზარზე? მოდი ასე შევხედოთ მასშტაბში, რას ცვლის ამ პურზე ფასის დაჭერა გადასახადების გადამხდელთა თანხების ხარჯზე? არა, რას ცვლის? აქ ძირითადად არის, რომ ადამიანს არ გაუძვირდეს ეს ძირითადი საკვები პროდუქტი, პური, ხო? ამაზეა ლაპარაკი. და საერთოდ რომ არ იყოს სუბსიდირება დღეს, ეს დაახლოებით ამ პურის ფასი იქნებოდა დაახლოებით, ვთქვათ, 30 თეთრით მეტი. თუ დაუმატებთ კიდე იქ დისტრიბუციას, მაღაზიის ხარჯებს, ხო გესმით ახლა რასთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული? თუმცა ამჟამად ამიტომაც ფასი შედარებით. კი ბატონო, თუმცა ალბათ შეგვიძლია ვიდავოთ, თუმცა არ ვიცი რამდენად სადავოა ეს საკითხი, რომ ამ გადაწყვეტილებით მხოლოდ ყველაზე გაჭირვებულ ადამიანებს არ უძვირდებათ პური, თან ზოგადად პური კი არა, სრულიად კონკრეტული პური, ხომ? და იმიტომ რომ დაუშვათ იგივე ბიუჯეტიდან დასუბსიდირებული თანხა, ეს არის გადასახადის ჯიბიდან გადახდილი თანხა, რაც გულისხმობს იმას, რომ სხვა ყველასთვის, გარდა ყველაზე სოციალურად გაჭირვებულისა, პური ძვირდება. ამიტომ აქ საინტერესო არის, რატომ არ შეუძლია ბიზნესს, მაგალითად პანდემიის პირობებში, პროაქტიულად გამოიჩინოს დაუშვათ იგივე კორპორაციული პასუხისმგებლობა და მხოლოდ ყველაზე გაჭირვებულებისთვის არ გააძვიროს პური და დანარჩენ ყველასთვის, ვისაც ამ პურის, გაძვირებული პურის შეძენის შესაძლებლობა არსებობს, დაუშვათ მათთვის გაძვირდეს ეს პური. ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლებოდა დაგვეზოგა, დაუშვათ ეს თანხები, რაც დღეს პურის სუბსიდირებისკენ არის მიმართული და არ ვიცი, დაუშვათ მეტი ვაქცინა შეგვეძინა დღეს შექმნილ ვითარებაში, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და საბედნიეროდ დავინახეთ, რომ ახლა რეგისტრაციის პროცესი არის საკმაოდ დაჩქარებული. იცით რა, თქვენ ეთყობა, მე მესმის ახლა ვაქცინის თემა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ პურის თავისებური ვაქცინაა, მე მინდა ეს იცოდეთ, იმიტომ რომ ესე იგი ეს არის ჩვენთან ახლა, იცით რომ ძალიან ბევრი დიდი ფენა გაჭირვებული ხალხის და ხალხს, რომელსაც ხელი არ მიუწვდება, ვთქვათ, არის პური ახლა თავისუფლად იყიდება, ხედავთ, ეგ რა ანტრეშიც იყიდება პური და თონეებში მაგალითად 300 და 200 გრამი ღირს ლარი, მაგრამ ეს ოჯახებს, რომელსაც იქ 3 შვილი, 4 შვილი, 5 შვილი ყავს და არ არის ასეთი, ესე იგი, საშუალება, რომ ყველამ შეიძინოს ეს პური, იმათ რაკნან, მე ამას ამ კითხვით თქვენ მოგმართავთ. აი მე შემოგთავაზეთ ჩემი, მე ვთვლი რომ სუბსიდირებაზე ჩემი ხედვა, რომ კორპორაციული პასუხისმგებლობის ნაწილი გახდეს. თუ შეიძლება მათქმევინეთ. დიახ, რა თქმა უნდა, მკითხეთ და პასუხი დაგიბრუნებ. იცით რა, მე როგორც მეწარმე ვთვლი რომ სუბსიდირებაზე დიდი თანხა არ არის დახარჯული. სუბსიდირება არ არის მარტო საქართველოს თემა, ესეც მინდა იცოდეთ. ეს არის სუბსიდირებულია თვით რუსეთში, სადაც 6%-ით გაძვირდა პურ პროდუქტები. საქართველოში მე მინდა იცოდეთ, რომ ყველაზე შედარებით ყველაზე იაფია პურ პროდუქტები და ეს მინდა იცოდეთ. თუ აი ჩვენ რეგიონს ავიღებთ, იმიტომ რომ აი ვთქვათ აზერბაიჯანში დამატებითი ღირებულება საერთოდ მოხსნეს.
მთელი რიგი ღონისძიებები ჩაატარეს სასომხეთშიც, იმიტომ რომ იქაც ეს საკმაოდ ისეთი პროცესია, ესე იგი 20-20-ში და 21-ში რეკორდულ ფასებზე ავიდა ხორბლის ღირებულება, რამაც გამოიწვია ფქვილის ღირებულების გაზრდა. ეს ყველაფერი აქედან არის დამოკიდებული და ამიტომ მე მინდა ცოტა ესეთი რეალურად შევხედოთ რა. კი, რეალურად მინდა მეც ბატონო მალხაზ რომ შევხედოთ შექმნილ სიტუაციას და მინდა გკითხოთ მაშინ და ასე დაგისვათ კითხვა, სადამდე შეიძლება პურის ფასის დაჭერა? აი, რამდენ ხანს შეიძლება დაუშვათ ბიუჯეტმა გასწიოს სუბსიდირების ხარჯი იმისთვის, რომ ეს პური არ გაძვირდეს? Ну ამ ეტაპზე ალბათ აი მომავალი 3 თვე კიდე. შემდეგ ალბათ არ ვიცი, ეს საკითხი გადაწყდება, ხო? როგორ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ახალი მოსავალი წამოეწევა, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეხლა სხვათაშორის ძალიან ისეთი სენსიტიური საკითხია, არიან ობიექტები, რომლებიც სუბსიდირებაში ვერ მოხვდნენ და დღეს შეიმჩნევა ფქვილზე ფასების კლება. მე მინდა ესეც იცოდეთ. ჩვენ უნდა ალბათ ისიც გავითვალისწინოთ, რომ დასაფიქრებელი ალბათ აი თქვა სხვა რუსეთიდან თუნდაც ყაზახეთიდან ფქვილის შემოტანა და ფქვილის შემოარ ასეთი შემოდის და ესეც გარკვეულ ესე იგი ამინსკმნის ბაზარზე ფქვილის ფასწარმოქმნის ასე თქვა. აი ამიტომ ეს ყველაფერი ერთმანეთზეა მიმული. თუმცა მინდა იცოდეთ, რომ ჩვენ და სასახელო, ჩვენი მეფქვილეების სასახელო, ესე იგი ხორბალი მომარაგებულია დაახლოებით 3 თვის მარაგი არსებობს საქართველოში და ყველაფერი, რა ვიცი, მე ვთვლი, რომ ეს კარგია დარგისთვის, რომ დარგი წყნარად გზნობს თავს, რომ ბეღელი სავსეა ხორბლით და ესე იგი ფქვილი იქნება და ამაზე პრობლემები არ შეიქმნება. შევხედოთ ახალი მოსავალი მოვა, როგორი იქნება შემდეგ სიტუაცია. ალბათ ყველა, როგორც მე ისე თქვენ ყველა მომხმარებელი ვარ და ჩვენ საერთოდ გვინდა რომ ხელმისაწვდომობაც იყოს, ხარისხიც იყოს, რა თქმა უნდა, და მრავალფეროვნებაც. კი ბატონო, ოღონდ რა გზით ვახცევთ ამას, ესეც მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა, მალხაზ დოლიძე იყო ჩვენი სტუმარი. ამით ვასრულებთ ჩვენ შუადღის ანალიტიკას. საღამოს ისევ პირდაპირ ეთერში ვართ დროებით.